მოგის საუბრები ყველას მეგობრებო ხო აი ამ თემასთან დაკავშირებით კიდევ პატარა ლაიქს მიუძღვნი და ვინც მცდარად გაიგეთ ეს ამბავი ნახეთ ეხლა უყურე შეიძლება ადამიანს სხვანაირი შავი ჩლებები გაუჩნდეს როდესაც ვერ ხედავ სახეს თუ როგორი სახით გამოთქვავს ადამიანი თავის პროტესტს, წენას, თუ აზრს, თუ ასე შემდეგ და შეიძლება სულ სხვა წარმოდგენით წავიდეს და არა იმ წარმოდგენით, როგორც ადამიანი ამას გულისხმობს, ხო? ჩემი პროტესტი ამასთან დაკავშირებით, აი ამ ამბავსაც მოხდა, მოყვა, ხო? კესარიას გარდაცვალების შემდეგ, რაც მოყვა Facebook-ებზე ეს ამბავი, ჩემთვის იყო ძალიან გასაკვირი, იმიტომ რომ ერთი მხარეც და მეორე მხარეც პრინციპში არც ერთს არ გეხებოდათ ეს ადამიანი თქვენ პირადში, ხო? ანუ ის ცხოვრობდა თავისთვის, თავისი ცოდვებით, თავისი ცხოვრებით, როგორ ცხოვრობდა, ხო? და თქვენ საერთოდ რა შუაში იყავით ამ ადამიანის გამო, რომ დასცხეთ ერთმანეთს ვერ ხვდები რა? და ვიღაცა მერე მომდგა მე რომ აი შენ გშურს იმის არავის არ შურს ხო ადამიანის რომელმაც ერთი ადგილი მოიჭრა და მერე მუზეუმში დასადებად ანძერდი და ცი დატოვა იმაზე რომ მუზეუმში დადეთ და იქ მოინახულეთ შენ ეს ერთი მოჭრილი ადგილიო ასეთი ადამიანის ვისაც შურს ის ავადმყოფია და ვისაც ნორმად მიაჩნია ესეთი ადამიანი ისიც ავადმყოფია და იცი რა, ჩვენ ახლა ქართველები ვართ და ჩვენ ცოტა მაღალი ცნობიერი წარმოდგენა გვაქვს ყველა რეალობასთან დაკავშირებით რა. ადამიანები, რომლებიც ცდილობენ რეალობის შეცვლას, ისეთი ადამიანები, როგორც არიან კესარია, იყო უფრო სწორედ, როგორც იყო კესარია, კესარიას ნაირები, ეს ადამიანები ცდილობენ, რომ ჩვენ რეალობას შეგვიცვალონ იმით, რომ როდესაც ადამიანი კაცად დაიბადება, მან თავის წარმოდგენაში რა მხრივ განავით არა ის, რომ ქალად იგრძნო თავი, ეს ჰორმონალური საკითხია თუ გადახრების საკითხია თუ შიზოფრენიის საკითხია თუ რა საკითხია, ეს არ მაინტერესებს. უბრალოდ მე არ მინდა რომ შევიცვალო რეალობა და ადამიანი რომელიც დაიბადა კუტუთი, მას ქალი დაუძახო, ხდები? თუ მოიჭრის ის, არც მაშინ არის ქალი, იმიტომ რომ ქალი არ არის მაშინ, იმიტომ რომ ის ღმერთმა დაბადა როგორც კაცად. და ეხლა ქრისტიანული სარწმუნოება ამას მეუბნება, რომ მამაკაცის მამაკაცთან დაწოლა არის უმსგავსობა და ეს არის დიდი ცოდვა, ეს არის სოდომ გომორის ცოდვა. და ადამიანს აი რომც მინდოდეს გულით რომ ვუსურო, რომ ნათელში იყოს მის სულიო, ვერ ვუსურო, ხდებით? იმიტომ რომ როგორ ვუსურო, როცა ნათელში ვერ ხვდება ესეთი ადამიანი. განა მე მას ვუსურებ, რომ არ მოხვდეს ნათელში. ძალიანაც მინდა რომ ნათელში მოხვდეს, მაგრამ მისი პრობლემა ჩემ პრობლემად რატომ უნდა გავხატო? გამაგებინეთ რა. ანუ მე მსურს რა იცი, რეალობას შევხედო თვალებში. რეალურად უყურო ამ ცხოვრებას. თუ კი ადამიანი გაჩნდა მამაკაცად დაიბადა, ხო? მას რაც არ უნდა გადახრა ქონდეს თავის თავში და რაც არ უნდა დაზიანება ქონდეს და 10000-ში ერთხელ ხდება ეს თუ 100000-ში ერთხელ თუ 1000000-ში ერთხელ, ხო? ეს მე არ მაინტერესებს, მეგობრებო, რა. იმათმა თავისთავს მიხედონ, მაგრამ მე როდესაც მოდიხარ ჩემთან და რეალობას მიცვლი, ის რომ მე ვარ ქალიო მეუბნები, ხო? მე ვერასდროს ვერ გავხდები კაცი, რომც მივიკერო ზედ ერთი ადგილი რა. იმიტომ რომ მე ქალად დამბადა ღმერთმა და მე თუ კაცად გადავკეთდები, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე კაცი ვარ. მე უბრალოდ გადაკეთებული მქვია, ხდები? გადაკეთებული კაცი. ან გადაკეთებული ქალი. არ ნიშნავს ეს იმას, რომ ის ქალი იყო. და არც იმას ნიშნავს, რომ მე იმ ადამიანს განვიკითხავ. არა, კი არ განვიკითხავ ხალხო, მე უბრალოდ მინდა რომ გითხრათ თქვენ რომ რეალობას ნუ შეგიცვლიან. ნუ დაგაჯერებენ იმაში, რომ კაცად დაბადებული ადამიანი ქალი შეიძლება ერთდროს გახდეს, ვერასდროს. მეორე რეინკარნაციაში თუ მისი სული განახორციელებს და შეძლებს იმას, რომ რადაც უნდა იმად დაიბადოს, აი მაშინ ეს სხვა საკითხია, მაგრამ ამ ცხოვრებაში, როდესაც შენ მოდიხარ ამ ცხოვრებაში, სხეულში განხორციელდები როგორც მამაკაცი და შემდეგ იცვლი აზრს, ამაში ვერ მოყვები. იმიტომ ვერ მოყვები, რომ ამით ეწინააღმდეგები და ომს უცხადებ ღმერთს. თუ შენ ომს უცხადებ ღმერთს,
ის თავის სასუფეველში ვერ მოგახვედრებს. ამიტომ მე მას ვერ უსურებ, რომ მოხდეს სასუფეველში. წესსაც ამიტომ ვერ უგებენ ის ხალხი, ვინც ქრისტიანები არიან და განა იმიტომ, რომ ხუშტურები აქვს და ვერ აუგეს წესი და არ აუგებენ სპეციალურად. უბრალოდ ვერ აუგებენ, იმიტომ რომ როგორ გითხრა, ხა წესის აგება ხდება იმ ადამიანებისთვის, ვინც ირწმუნებს და ვინც არ ირწმუნებს და ამას ეჯიუტება, ხო, იმას როგორ აუგონ წესი. ამაში ვერ ვამტკუნებ მე მხდლებს. ამაში ვერ ვამტკუნებ, იმიტომ რომ ადამიანი გასწავლოს, ხო? შენ თუ გინდა, ვთქვათ, მოხდე სასუფეველში, მისი წარმოდგენაში, მღვდლების წარმოდგენაში ეს არის, მაშინ შეასრულე დოგმატურად. ეს. თუ ვერ შეასრულებ, მაშინ მე როგორ აგიგო შენ წესი, ვთქვათ, ხო? ამიტომ ძალიან გთხოვთ, რა ნუ გაიგებთ ისე, რომ მე ვარ მაწინამ რამდენიც გინდა, იმდენ ადამიანს ვიცნობ ეგეც, რომელსაც შეცვლილია რეალობა თავის თავში. მაგრამ მე ვერ შემიცვლის რეალობას, იმიტომ რომ მე ის ვიცი, ვინც არის. ის არის ქალაქ დაავადებული, არსებობენ ცვიტერებიც მაგალითად, რომელსაც აქვს ორივე სქესი, აქვს კუტუც და აქვს ფუჩუც, ხდებით? და აი ეს ადამიანები მაგალითად, რომლებსაც ძველ საბერძნეთში ღმერთებს უწოდებდნენ, იმიტომ რომ ორივე სქესი წარმომადგენლები იყვნენ, ეს სხვა საკითხია, ეგენი ვაფშე სხვა კატეგორია და ეგეთი ხალხის არხმას კი არ იყებს ხალხო, ეგეთი ხალხი არ ჭკივის მაგისავ და ტრაქს არაქანავებს რა. ეგეთი ხალხი თავის თავში ერკვევა და თავის თავში ხარშავს ამ ყოფებს. შეიძლება ეგეთები წვირიან, მაგრამ რას გაიგებ ახლა, რა შეხედავ იმ ერთ ადგილზე, მაგრამ იცი რა არის, მეგობრებო, ჩვენ ერთმანეთი ამის გამო რომ შეგვიცვალეს რეალობა, არ უნდა დავამციროთ და ერთმანეთს რეები უწოდეთ. ანუ ღმერთმა იცი რა, ძა პირდაპირ შეტევაზე გადავედით. რატომ? რა აგეწვა, ან თქვენ რა აგეწვათ, ან ვინმეს რა აეწვა ამ ადამიანის გამო, მითხარით რა? გული დაგვწყდა ყველას, ვთქვათ, ვიღაცას მოსწონდა, ვიღაცას არ მოსწონდა. გასაგებია, გული დაგვწყდა, ზოგს გული დაგვწყდა, ზოგს ვერ დაგვწყდა, ზოგს გაუხარდა, მაგრამ ეს მისი არჩევანია, ვისაც გაუხარდა, ვისაც გული დაწყდა და ვისაც არ დაწყდა გული, ნეიტრალურ მდგომარეობაში დარჩა. მაგრამ შენ როცა მეუბნები, რომ ის ადამიანი იყო მართალი, არ იყო ის ადამიანი მართალი და ვერც ვერასდროს ვერ იქნება მართალი, იმიტომ რომ ის არის ადამიანი, რომელსაც რეალობა აქვს შეცვლილი თავის თავში და სურს რომ სხვასაც მოახვიოს თავს ეს შეცვლილი რეალობა. ეს არის შიზოფრენიის გამოვლინება. ხო და ჯერ მოიჭრა, მერე ინანა, მერე ისქნა, მერე ისქნა. ესეთი რაღაცეები ახალგაზრდებს არ უნდა ვასწავლოთ რა, იმიტომ რომ ისედაც ქაოსია დედამიწაზე და ისედაც ყველაფერი არის არეულ დარეული და ეხლა ვიღაცა დადგება და იტყვის, რომ ისო რა ქვია, დაწყევლის კესარიოს გამო როგორ უნდა დაწყებოთ ერთმანეთთან? ხო, გამაგებინეთ, ნორმალურები ხართ? არ ვიცი რა, გასაგებია რომ ზოგიერთი ადამიანი ვერ იგებს და აგრესიაც გამოიწვია მან ასეთ ადამიანებში, იმიტომ რომ რაქსაქანავებდა, რა სიტყვებს ლაპარაკობდა, მერე კიდე ყველას უკაცავდა, ტ გამოტოვებ სიტყვას და ნაურზე ლაპარაკობდა და არ ვიცი ხა რა ვერ გავიგე, ანუ რა მოგწონდათ მაგ ადამიანში ზაბერილი, ანუ მე ეგ კითხვაც არა მაქვს, მართალი კითხვა, რა მოგწონდათ კი არა, აი რა მინდა რომ კითხოთ, იცი ესეთი რა გაგიკეთათ იმ ადამიანმა, რომ ერთმანეთი დაჭამეთ იმის გამო რა? ვერ გავიგე. აი ეს მე ვერ გავიგე. და ამიტომ დავწერე ის პოსტი, რაც დავწერე. ღმერთმა გვაშოროს ეგეთი ადამიანები. ღმერთმა მართლა გვაშოროს ესეთი ადამიანები და ეგეთ ადამიანებს, როგორიც იყო ეგ კაცი, რა ერქვა, არ ვიცი, ბესო ერქვა. როგორიც ეგ კაცი იყო, ღმერთმა უშველოს ეგეთებს. მე ესე ვიტყოდი. ეგ ადამიანი ჯერ ერთი ძალიან მაგრად გამოიყენა როგორც მედიამ, ისე სახელმწიფომაც. ძალიან მაგრად გამოიყენეს და სხვათა შორის არ ვიცი რა ტრიალებდა მის გულში, ეგ არ ვიცი და არც მინდა გავიგო, ღმერთმა უშველოს. გესმით? ამიტომ კარგით რა დაწყნარდით ამ ადამიანის გამო და მე ნუღა შემოწუხებთ რა. მე გეტყვით, რომ მე ესეთ ადამიანებს ვერ ვაღიარებ, იმიტომ რომ ისინი თავისთავად თვითონ არ აღიარებენ, რადაც დაიბადნენ იმას არ აღიარებენ და ასე რომ კარგად იყავით ახლა.
ხავი ნიშოთა.